არცელებენ პიარ ასეთ კამპანიას და ჭორებს, თუ ხელისუფლება შეიცვალა, თუ მოვიდა ბატონი ბიძინას კოალიცია ხელისუფლებაში, კვლავ შეიძლება კრიმინალს კონდეს რეგიონში ადგილი, ყაჩაღობას ახსენებენ იმ ხედრიონის დროს კონფლიქტურ რეგიონში არსებულ სიტუაციას. რატომ? იმიტომ რომ სამეგრელოსთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა გამომდინარე ხედრიონის გამოცდილებიდან, გამომდინარე დაპირისპირებიდან, კრიმინალიდან, რაც აქ იყო გაბატონებული, რჩება და არის დღესაც უსაფრთხოების თემა. მაგრამ მე მინდა სრული პასუხისმგებლობით გითხრათ ჩემო კარგებო. და რატო ვარ ახლა ამ ჩემს გამოსვლაში ასეთი თამამი? იმიტომ რომ როდესაც ხელისუფალი უმადურია, როდესაც იმ დამსახურებაზე არაფერს არ ამბობს, რა დამსახურებაც მეც და სხვებს მიგვიძღვის, თუ გინდ პატრულის შექმნაში, მე მთელი ციტამამით ვაცხადებ, განსაკუთრებით ჩემი თანა რაიონელების წინაშე, რომ თუ ვინმეს აქვს წვლილი შეტანილი პატრულის შექმნაში, ეს არ არის მერაბიშვილი, არამედ ვარ მე. იმიტომ რომ ამ პერიოდში მე გახდით პოლიციის აკადემიის რექტორი და პირველი პატრული, რომელიც ჩამოყალიბდა, გახდათ სწორედ პოლიციის აკადემიის ფარგლებში.